საღამომშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. კარგი ხანია Facebook-ის გვერდიდან არ ჩამიწერია ვიდეო ლაივი. მიზეზი უბრალოდ ის არის, რომ Facebook-მა შეცვალა პოლიტიკა და ეს ვიდეო ლაივები შემდეგ ქრება. ამიტომ ძირითადად ტრანსლაციებს YouTube-ის არხიდან ვახდენ და ასე რომ ვთქვათ, ვისაც გაინტერესებთ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით YouTube-ის არხი გამოიწერეთ და ძირითადად იქიდან ამ ჩანაწერებს მე კიდევ აქეთ Facebook-ის არხზე, მაგრამ მაინც ახლა საქმის კურსში რო იყოთ. გეუბნებით. მოკლედ დღესაც ახლა უცებ გადავწყვიტე ჩამეწერა ვიდეო ლაივი, იმიტომ რომ ეს დღეები განსაკუთრებით გააქტიურდა საკითხი, საერთოდ საქართველოში ტრაგიკომედია არის და სულ ეს რა ვიცი, სანახაობა არ აგდება ამ ხალხს. ოღონ საქმეზე არ ალაპარაკო, ოღონ საქმეზე არ ამოაღებიო ხმა და რამე ისეთი არ ხდებოდეს საქართველოში, რაც რეალურად წაიყვანს ქვეყანას და ერს წინს და დანარჩენზე ყველაფერზე მოსულა და მოკლედ ერთი ამბავი არის ატეხილი, თურმე ერთმა ნაგავმა მეორე დიდი ნაგავი, მამამარჩენალი ბიძგვინა გაძარცვა და მიმდინარეობს ახლა ამაზე დაუსრულებელი ლაპარაკი და ჰაი და ჰუი და უცებ ბიჭო მოულოდნელად მოხდა ამნაირი ამბავი, როგორც მოწმენდილ ცაზე მეხის გავარდნასავით გავარდა, რომ თურმე ბაშიაშვილიოს იმიდან რა ქვია დატყდა, თურმე პაბეგი აწია საქართველოსთან და თურმე უცებ ამოატრიალა აგერ რასია რადნაიას პასპორტი და ახლა ცადა ქვეყანა, აგერა რასია რადნაიას პასპორტი, ხო და ცადა ქვეყანა ახლა დარდობს ბიჭო და ყველა იმას იძახის, რომ დედა რუსეთის მოქალაქეობა ქონია და რუსეთის მოქალაქე ყოფილა. დედა ბიჭო რა მომხდარა, ესე იგი, თურმე რუსეთის მოქალაქე ყოფილა და თურმე პაბეგი როგორ აწია ამ კაცმა, თურმე ქართული პასპორტი ქონდა ჩამორთმეული და ასე შემდეგ. მოკლედ აი ამ სიტუაციას მინდა გამოვეხმაურო და აღარ მოგაწყენ თავს დიდად თუ ვინმეს რამე კითხვები გაქვთ ბოლოსკენ დამისვით. მოკლედ ჯერ ერთი ვინ არის ეს პიროვნება? ეს არის ჩვეულებრივი ისეთივე ნაძირალა და ისეთივე მათხოვარი, როგორი მათხოვარიც არის ქართული ოცნება, როგორი მათხოვარიც არის ბიძინა ივანიშვილი და როგორი ნაგავ საზოგადოებასაც უყურებთ თქვენ ხელისუფლება, ოპოზიცია, რა ქვია ისა პარლამენტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა, ანუ რასაც ხედავთ ეს კლოუნადა, რაც არ დამთავრებულა საქართველოში ეგერ 33 წელიწადია იმ კასტის წარმომადგენელი არის. ხო, რა შეეხება ამ საკითხს, ესა მე მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ არავინ არსად არ გაქცეულა. მე პირდაპირ მინდა ეს გითხრათ, იმიტომ რომ საერთოდ გაქცევა ასე მარტივად ამ თუეთ ეს ბაშალეიშვილის ნაირი ტიპები ასე მოხერხებულად ვერ დგამენ ასეთ გაქცევის ამბებს, იმიტომ რომ გაქცევას და საზღვრიდან გაღწევას ცოტა მეტი გამოცდილება ჭირდება ცხოვრებისეული და მით უმეტეს თუ ვინმეს გონია რომ საფისაბაჟოდან რო იპარებიან მაშინ თურქეთში და მძღოლებს გადაყავთ და ასე შემდეგ ეს ხდება უშიშროების გარეშე ძალიან შემცდა რა ხა როგორ შეიძლება რომ ზოგიერთმა იდიოტმა შეიძლება იფიქროს რომ თვითონ იცის როგორ დატოვოს სახელმწიფო საზღვარი გაიქცეს თქვა გინდა თურქეთში გინდა სომხეთში გინდა სხვაგან აქ საუბარი არის გამყოლთან ერთად და საზღვარმა გაატაროს და მან რა ქვია პოლიციამ და უშიშროებამ არ იცოდეს ხო ახლა ეს შეიძლება დაიჯეროს ზოგიერთმა ისეთმა იდიოტმა როგორი იდიოტებითაც არის ავსებული საერთოდ ეს Facebook სივრცე და განსაკუთრებით ეს ხალხი ეს კასტა ეს უცებ რო ვინც ივანიშვილს დაუდგამენ ასე მონტაჟს რომ ვინც ივანიშვილს დაუპირისპირდება იმ წუთში რომ წმინდანი ხდება და მიუხედავად იმისა რომ რა პასპორტი აქვს რისთვის გაიქცა რატო გაიქცა სად გაიქცა ამას მნიშვნელობა არ აქვს თავარია ხო ივანიშვილს ფული მოუტეხა და გაიქცა ეს პეხოტა აი ნაცების პეხოტა როა და ძალიან კაი გააკეთა და ასე შემდეგ მოკლედ სისულელია ეს ყველაფერი მე მინდა გითხრათ პირდაპირ რომ ეს კაცი გაუშვეს და შემთხვევითი არა ის ამბავი რომ მას გააჩნდა რუსეთის პასპორტი. ჯერ ერთი ახლა მინდა ლილუაშვილს უთხრა, მაშინ შეშიბლა და ის გომელაურს მეორეს დიშლას
ეს მედლები რო გაქვთ ჩამოკიდებული დიდი კეთილსინდისიერად სამსახურეობრივი მოვალეობის შესასრულებლად. მაშინ ეს დიშლა, რა ქვია, გომელაური მოსახსნელი არის, იმიტომ რომ საზღვრის დაცვის პოლიცია ვერ ახდენს იმდენს, რომ საზღვრიდან ადამიანი არ გაეპაროს. ხო, პირველ რიგში ნორმალურ ქვეყანაში ასეთი დონის დამნაშავე მით უმეტეს, რომელსაც ბაშაშვილს ადებდნენ ხელს, ეს რო გაგიქცევა ქვეყნიდან და ვერ უზრუნველყოფ იმას, რომ მან ქვეყანა არ დატოვოს, თუ იმას დერეფანი არ მოუწყეს შეგნებულად, მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა გადადგეს ამ შემთხვევაში. აქ ამაზე ლაპარაკი არ არის. აი როგორი მოხერხებულია და როგორ გაიქცა. ამაზეა ხალხო ლაპარაკი. დაკვირდით? ეს ერთი. მეორე, დაიჭირეს ვიღაცა ეს, რა ქვია, ტაქსის მძღოლი თუ ვიღაცა შეახოცავენ იმას ხელს ალბათ და როგორც იქნება ისე იქნება. საერთოდ მე მინდა გაგახსენოთ ახლა ესეთი დერეფნების მოწყობა, როდესაც ხდება დერეფნის მოწყობა, ეს პირველი შემთხვევა არაა. ყოველთვის ხდება მსგავსი თეატრალური წარმოდგენების დადგმა. ეხლა მე მინდა გაგახსენოთ თქვენ, აი 2010 თუ 11 წელი როცა იყო, 10 იყო მე მგონი, როდესაც ბურჯანაძე და მისი ქმარი რევოლუციებს რო აპირებდნენ და გეგმავდნენ საქართველოში მის შვილთან ერთად და მის ძირთან ერთად და რა ვიცი, ამათ რო უნდათ მოსვლა ვლასტში. გახსოვთ მაშინ, ესა რა ქვია, ბურჯანაძის ქმარი. ქვეყანა ხალხი დაიჭირეს, ცემეს, სხვრიპირიდან სისხლი ადენიეს, ზოგი მოკლეს. და ესა ბურჯანაძის შვილი თურმე პრობლემები ჰქონდა ბურჯანაძის შვილს და ინგლისში გაუშვეს. ინგლისში. ხო და ბურჯანაძის ქმარი თურმე კაციშვილმა არიცო და კაციო საზღვრის დაცვისო დეპარტამენტის უფროსი იყო, მთავარი მესაზღვრე იყო და სადღაც როგორ ვერ ნახავდა და როგორ გაიქცეოდა და მე უცებ ავსტრიაში რო ამოყო ესა თავი. ვიზია ლაპარაკი და აი ბიტკოინები რო დაახია ბიზნესს და რო გაიქცა თურმე და ახლა როა ჩართული და ვარსკვლავი როა გამხდარის, ტელევარსკვლავი როა გამხდარი და რო იძახის, რომ გაუმარჯოსო იმ ქართველობასო, აგერო ჩამოდიო, ჩემთანო იცხოვრეო, ყველა მიცის ახლა თურმე ვაჩიაშვილი სადა, ოღონ უშიშროებდა მილიციამ არ იცის. ხო, მაშინაც სააკაშვილის რეჟიმმა და მაშინდელმა უშიშროებამ მისცა დერეფანი და გაუშვა, ასე იყო ის. აი ესე გაუკეთეს ახლა ამასაც ის გაუშვეს. თუ არა ხალხო, თქვენ წარმოგიდგენიათ ელემენტარულად, აი როგორ წარმოგიდგენიათ, როდესაც ადამიანი მართლა რომელიც არის ამხელა დანაშაულზე არის გასული, რომელმაც საქართველოს რეალური მმართველი გაძარცვა, ფულები დაახია და ასე შემდეგ და მის გადაადგილებას ჟვანიშვილის დაუძინებელი მტერი გამოდის, ხო? ჯერ დააკვირდით, როგორი დაბალი დონის ვირეშმაკა თაღლითია. ის რაღაცა გინდა ხმის ჩაწერის ამბები იყოს, გინდა ის ბიჟუტური, გინდა ესეთი რაღაცებს, რასაც იძახის რა. თვითონ როგორი უნიჭო შემსრულებელია, ეს პეხოტად უნდათ ამის გამოყენება და ჩამოიყვანეს იქედან, მერიასე, მერე ის მოკლედ დადგმული სცენარი არის, ეგ ყველაფერი ხალხო არ დაიჯეროთ რა, სისულელია. ხო და გააპარეს, მე მოუწყვეს დერეფანი, გააპარეს და აი მისცეს საშუალება. ახლა იქ რა ხდება შიგნით, ეგ კაცშვილმა არ იცის. მაგრამ მე ერთ რაღაცის მინდა და განსაკუთრებით დავაკვირდეთ. კი მარა, რუსული პასპორტი საიდან აღმოაჩნდა? რუსული. ბიჭო, რო კითხო ამ ხალხს, თან 2024 წელს აღებული. რო კითხო ამ ხალხს, ელემენტარულ კითხვას ვსვა. რუსეთს ლანძღავენ, რუსეთს აგინებენ, რუსეთი ოკუპანტია, რუსთაველზე რუსეთის წინააღმდეგ მეომარ ხალხს, აი დებილებს მინდა მიუმარტო იქ რო ყრიან და არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა. ნახევარზე მეტი კი არა, აბსოლუტური უმრავლესობა იქ ჩვეულებრივი მართლა 100 ევროს ვინ მიიტანს მაგამდე 50 ლარიანი მომიტინგეები რო წევიან და კივიან და ჩხივიან და ის დაზომბირებული პალესტინელი იდიოტები რო ყავთ. ბიჭო, რო კითხოთ კაცმა, ესე იგი ეს თავისუფლებისთვის მებრძოლი და ეს ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლ ადამიანს, რომელიც გაფინანსებდათ, რომელიც თქვენ გაჭირვებულ ხალხს, რომელსაც ცემდნენ, იჭერდნენ, იმათ გვერდში ედგა და ესეთი კეთილშობილი ადამიანი იყო, უცებ აღმოაჩნდა რუსეთის პასპორტი. და ამაზე არც ფორმულას, არც ყუტუ პირველს,
არც ინგა გრიგოლიას, ასე რომ ვთქვათ, არც ჟიჟილაშვილს, არც ნოდარიკო მელაძეს, არც ნიკუტა გვარამიას ტივის და ამ პრეტენზია არ აქვს. ამაზე არა პრეტენზია. რუსული პასპორტი საიდან აღმოაჩნდა კაცო? ან რუსეთის მოქალაქე გიფინანსებდათ პროევროპულ არჩევნებს, იმას რა ქვია, მიტინგებს, აი ვერ ხვდები. პროევროპულ მიტინგებს გიფინანსებდათ, ესე იგი რუსეთის მოქალაქე, ხო? ამ ფაქტს რას უზამთ ახლა, ხო? წაკუზული რო იყო ახლა. აი ესენი ისეთი უნამუსო ხალხი, აი წაკუზული რო იყოს გვარამია. ან გაბუნი, ან ნონდარიკო მელაძე და მისნაირი პიდარასტი რო უშვებოდეს მეორე. ხო? აი საჯაროდ. და რო უთხრა რას აკეთებ, შეპიდარასტო ვინაო, პიდარასტიო ასე გეტყვის. აი ზუსტად იგივე ფაქტი არის აქაც. კი მაგრამ ამდენი ევროპული ქვეყანა, ამდენი ისა, რომელიმე ქვეყნის პასპორტი რატო არ ქონდა? ელემენტარული კითხვა. მაგრამ თქვენ სინდის ნამუსი სადაა? თქვენ სინდის ნამუსი გაქვთ უკანალში. იგივე ელენე ხოშტარიას ამბავი, ხო, ყველა მიცის. ყველა მიცის ახლა ელენე ხოშტარიას ამბავი, რომ ელენე ხოშტარია რუბლებს იღებს, გულაობს, სვამს, ჭამს, მისი დედამოწყნული მამით, ჯიში, ჯილაგით, დამპალი, შთამომავლო გენეტიკური პატომსტვენი აგენტი. იმის რუბლებზე პრობლემა არა. ის პრობლემა არა. ისევე როგორც პრობლემა არ იყო თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი პატრიოტი რო იყო, იგი რა ქვია, ნაყოფია. გიმოდამთავრებული ისიც. და ნაცმოძრაობის ერთი მთავარი პატრიოტი და ანტირუსული ფილმი რო დააფინანსა ეს აგვისტოს ომის, ხო იცით ეს ნაბოზვარი ვინცა? და ის რო ფლობდა რუსთავი ორს და მოსკოვში რო იჯდა. მოსკოვში რო იჯდა და ესა რა ქვია, გაბუნია რო იმას რა ქვია, დედას აგინებდა პუტინს და დედა შენი საფლავზე ვქენი ასე და ისევ. და მაშინ მე რო ვთქვი რომ ბიჭო თუ ასე რუსეთის მოქალაქის კუთვნილებაში არის რუსთავი ორი. რუსეთის მოქალაქე ზის მოსკოვში, მოსკოვიდან აძლევს დავალებას და რუსეთის მოქალაქის მიერ მართული, ესე იგი, ტელევიზია პუტინს აგინებს დედას და მის საფლავზე მოსაქმებას აპირებს. ხო? და თუ ასე არის გაბრაზებული თქვა, მაშინ რო ვთქვი ერთი სიტყვა პუტინს რომ გამოაგზავნოს სპეცრაზმი და გაანადგუროს გაბუნიას და გვარამიას თქვა. და ეს კი არ იყო პრობლემა. ის კი არ იყო პრობლემა, რომ ნაყოფიას რუსეთის მოქალაქის პასპორტი ქონდა, მოსკოვში იჯდა და ასე ხდებოდა ეს სისტემა. პრობლემა ვიყავი მე. მე ახლა დღემდე რომ აძახები, რომ თურმე რუსული სპეცრაზმი შემომყავდა. ამ შიბლებს, ჩამოყალიბულ დიშლებს. აი ესეთი დიშლაოზები გამოდიან ახლა და ბაშიაშვილი და ეს და ეს. საქმე რაშია იცი ხალხო? აი იმ უშიშროების ოფიცრებსაც და იმ ნახევარსუს რუსეთის მოქალაქეობა აქვს ნახევარზე მეც. თავისი უჯიშის თავმავლობით. ისევე როგორც ვაშაძეს ჰქონდა, ისევე როგორც რა ქვია იმას ბენდუქიძეს ჰქონდა, ისევე როგორც ნაყოფიას აქვს, ისევე როგორც სააკაშვილის ბიძიას ისა რა ქვია ჰქონდა. და ამათ უყველას რუსეთის მოქალაქეობა ვისაც ჰქონდა, მაგათ პრობლემა არ ჰქონდათ. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს იყო ჩვეულებრივი შტირლიცური რუსული სპეცსამსახურების დადგმული ჩვეულებრივი კონცერტი, რომელ კონცერტშიც რუსეთის მოქალაქეებს თან 2024 წელს მინიჭებული მოქალაქეობა. ანუ შარშან იზოლაციაში როცა იყო მოქცეული რუსეთი. მაშინ მიიღო და კაცი ამერიკებში და იმენში გულაობდა. და ახლა თურმე სცენარჯი როგორაა დადგმული. შეხედეთ, სცენარში ამნაირი სიტუაცია არის, რომ თურმე პასპორტები და ყველაფერი ჩამორთმეული ქონდა. თურმე უშიშროება, ესე იგი ლილუაშვილმა და გომელაურმა, ამ ორმა სირმა თურმე არ იცოდა, რომ რუსული პასპორტი ქონდა ბაშიაშვილს. და რა იქნა, ჩუმად გააძრო, სერგიამ რო იცოდა, თქვა დანამაშიო, შენახულიო ტრიაპკაში მქონდაო, ისე ქონდა ალბათ ტრიაპკაში შენახული პასპორტი და ამაში ქონდა ამოდებული და უცებ გააძრო იქ სასვარზე და გაძრო. ვის ატყულებთ თქვენ დასირებულებო? ვის ატყუებთ? ან რომელი დებილი და ბიდლა იჯერებს მართლა ამ ყველაფერს? იმისი არ იყოს, რა ქვია, სააკაშვილი კიდევ ემეთი, რა ქვია,
მაწვნებით და არაჟნებით რო შემოვიდა და თურმე არავინ არ იცოდა და იმ 3 დღე რო დაბოდიალობდა თურმე იმაში, რა ქვია, საქართველოში და უშიშრობამ არაფერი არ 3 დღე სააკაშვილი დაბოდიალობდა იმაში და უშიშრობამ არ იცოდა არაფერი. არაჟნებით შემოვიდა და ღმერთმა დალოცოს ივანიშვილი რას გადაარჩინა ქვეყანა და აი ასეთი უნიჭო სპექტაკლები, ასეთი დებილიზმი. რა თუნდა ბიჭო, რა უნდა ელემენტარული ადამიანის კონტროლს, მით უმეტეს, როდესაც დღევანდელი სუსი. აი ისი არის, რო იცოდეთ, ახლა მაგათი ნასეტყების სია და მაგათი აგენტურის სია, ეს თითო корпуსში 14 ნასეტი გაყავთ. რა პრობლემა იყო? ბაშიაშვილის კონტროლი სად მიდიოდა? მობილური ტელეფონით გებულობენ სად მიდი, რა მიდი, რა კენი, ვის მიწერე, რა მოწერე. არა, ტრედს გამოატანეს ბარათები და ისე დაიდგა ეს ოპერაცია. მანანა აფხაძე შემოხდა, ჭორიკანა ძმები ნემსაძეები ვითომ კოცების სამართლე და პრიმიშა, ხალბატონო მანანა. და პრიმზია. ხო, შეგამსდელ მოთხნულო, დაბერდი, ბებერი ხარ და გამოსწირებული ხარ. ამე გამოსწირებული იქნებოდი ამ ხდის ქალი. ახლა იტყვიან რომ ქალია და შეურაცხყოფას როგორ აღე დებილია და რა უნდა ელაპარაკო. ეს რა უნდა ელაპარაკო ახლა? დებილია და რა უნდა ელაპარაკო. ბიდლა ამ ხნის ქალი და როგორ ველაპარაკები ახლა მეტყვის ალბათ. დამსმელი გაწდა და შენაირების. მოკლედ სინამდვილეში რა ხდება ეს ცოტა ჩვენთვის ცოტა ჩვეულებრივი ადამიანებისთვის შეიძლება გაუგებარი და გახდეს და იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ არ ვიცით იქ რა ხდებოდა, რა წილები იყოფოდა, რა წილები არ იყოფოდა. ფაქტია ის რომ რაღაც გადაწყდა იქ გადასაწყვეტი და იქ იყო მოთხოვნილი რომ ეს ბაშიაშვილი გამოიშვათ. და გამოუშვეს ბაშიაშვილი. ეს აქ იმათ ყავდათ მძევლად და უყურე ამ ფორმით გამოუშვეს ახლა ეს და გავა დაახლოებით ალბათ 2-3 წელიწადი და მე ბაშიაშვილი არავის გაახსენდება და ისევე შემობაშიაშვილდება მე იმაში რა ქვია საქართველოში და მე შეიძლება ისევეს კოცი გახდეს მე ისევეს და გაგრძელდება ეს კლოუნადა ხო რა არ გვინახია ასეთები ცოტა გვინახია ეგეთი რამეები ასია და ერთი ყველაზე საინტერესო რა არის იცი ღმერთმა დალოცოს ბატონი ბიძინა აი ბატონი ბიძინა როგორ ყველა მუღალატა შედედამოწყნულო პრეზიდენტი მეიყვანე ერთი განსხვავებული ხასიათი გამოავლინაო არ ვარგოდაო მეორე მეიყვანე ეს ფრანგი გადასარევი ქალი მოაზროვნე ამნაირი და ამნაირიო ალასანია მეიყვანე მოღალატე იყო ხიდაშელი მეიყვანე მოღალატე იყო გახარია მეიყვანე მოღალატე იყო თუ ეს ყავდა იმაში აღარა მაქვს უკვე ლაპარაკი მთელი ამათ გუბაზა მოღალატე ის ყველა რა გიღალატა შედედამოწყნულა შენ რა ვახარ ყველაზე მეტი პატიოსანი ხო ბიძგვინას ვეუბნები ბიძგვინას და მის მონებს ხო ეს მაინტერესებს ეს მიკვის და საწყალი ბიძინა როგორ ყველას აჭამა ყველაფერი და ნიუჟელი კაცის ცნობა არ იცის ამ ხო აბა კაცის ცნობა არ იცის და მილიონები ასე იშოვა და მილიარდები ასე იშოვა ეს დაკლებებული ხალხი გამოკლებული გამობრუნებული გამოშტერებული ხალხი ერთი კაცი მანახეთ რომელიც ბიძინა ივანიშვილმა მეიყვანა და ტარდაცოცხალი არაგინენ მე ერთმანეთს ის რო ყავთ ეს ამათი ჯიგარი ღარიბა რო ყავთ გადამალული ხო იმათშიც ერთმანეთში დიდი ასე აქვს ერთმანეთში ნაჭამი დიდი ისა ნახი ისა არ მინდა ახლა რო ვთქვა ის სიტყვები მაინც ცოტა ეთიკა დავიცვათ ხო და საწყალი ის სადაც ყავს ერთი თან სად ყავდა იცი ყველაზე მეტი სკაი სახრავი სადაც იყო საპარტნიორო ფონდებში და ფულებში და გულაობაში და მაჭამაში და თვითონ აძლევდა კრედიტებს და თვითონ ასმევდა და თვითონ მაგათ უბეში გამოზდილი ისა და ახლა ამ ორმა ბოზიშვილმა სამა ბოზიშვილმა ერთმანეთი შეჭამეს დაატყდა მთელი ამბავი შპს საქართველოში და დაიდგა ახლა ეს მონტაჟი და ასე მოხდა და ისე მოხდა ესა სიმართლე ზი ახლა ხალხი და ამას ფიქრობს და იმას ფიქრობს რო აი და მართლა ფული ხო არ მოუტეხა და ეს ხო არ ქნა და ის ხო არ ქნა აი თქვენ პატრონს თქვენსას აი თქვენ პატრონს დაბალი დონის ორღობის თაღლითი ეგა და ისა გამოჩდება ახლა და
სადა ხარ, ხო ხარ უსაფრთხოდ, რამე ხო არ მე ამ თემაზე არ საუბრობს ის დედამოწყვილის ძაღლი. სად იქნება წასული? სად უნდა წავიდეს რუსული პასპორტით? სად უნდა წავიდეს რუსული პასპორტით ბაშალეიშვილი? რუსეთში იქნება. ეგერ იქნება ბაშალეიშვილი რუსეთში და გააგრძელებს რუსეთიდან საქართველოში პროევროპული იმის, რა ქვია, მიტინგების დაფინანსებას და მე პოლიტიკოსი არ ვარო, მაგრამ ასე გავაკეთებ. ხო? და ეს რა ქვია, პუტინის დედას მერე დაიძახებენ. აი ესეთი დაბალი დონის, აი ესეთი პრიმიტიული საზოგადოება არის რა. და ეს დედამოწყვილები გამოვლიან მერე, ეს ძაღლიშვილები ესენი, რუსული პასპორტებით, რუსული ფულით, რუსული იმით და მერე შენ დაგიძახებენ რუსეთუმეს და პუტინის აგენტს. ხო? იმიტომ რომ ვერ ჯდები ვერც ამათ ჭკუაში და ვერ ჯდები ვერც ქოცების ჭკუაში და შენ ხარ რუსეთუმე და პუტინის აგენტი. თქვენ პატრონს ვის აინტერესებს საერთოდ ახლა ბოლო დროს დიდი ხანია აღარ ჩამიწერია ეს ვიდეო ლაივები ამ საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს პოლიტიკა არ არის. ეს არის ჩვეულებრივი ორღობის ჭორაობა, აქ არაფერი საინტერესო არ ხდება, ჩვეულებრივად ხდება ის, რაც უნდა მოხდეს. და ასე იქნება ეს ყველაფერი. იმიტომ რომ საქართველოში არც დამოუკიდებელი პოლიტიკოსი და იდეინი და ამნაირი რაღაცები არ არსებობს. ტყუილია ეს. მიდის ჩვეულებრივად ახლა გუშინ იმის წინ ევროპა იყო და ამერიკაზე იკლავდნენ თავს და იხჩობდნენ ცოცხალ თავს, ახლა კი სისტეხით გარბიან ეგრე, ახლა შიგ აზიაში არის, წინ აზიისკენ, წინ. გახსოვთ ალბათ მე მქონდა ერთი თვენახევრის წინ ცოტა მეტი ეს ვიდეო ლაივი წინ აზიისკენ, როგორ შეიცვლებოდა ეს ვექტორი ეგრეთ წოდებული შიგ მედასავლეთების და ახლა დაწყებული აგერ ირანიდან, იმიდან რა ქვია თურქმენეთიდან, უზბეკეთიდან და ყირგიზეთი და ტაჯიკეთი და ახლა იქაა ჩვენი გადარჩენა. აქერიათ პური ჯავა. ესენი ბიჭო პოლიტიკოსები იყვნენ და რეალურ დამოუკიდებელ თამაშს თამაშობდნენ და რეალურად ერის ინტერესებზე ლაპარაკობდნენ და ერის ინტერესით მოქმედებდნენ, საქართველოს რა გაუჭირდებოდა? 3 მილიონი ერი ვერ შეინახა ამ ხელა ქვეყანა. 3 მილიონი ერი. ერთი უბნის მოსახლეობა. ამ შიმშილებული, გაძვალტყავებული, გაქცეული, გადაყრილი, გადმოყრილი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ქალაქი არ შეხვდება ევროპაში, რომ ქართველები არ ცხოვრობდნენ. ერთ და ორი კი არა, ქართველები არ ცხოვრობდნენ. გავსებული არ იყოს ქართველები. ვინ დაავადებული, ვინ განარკომანებული, ვინ ლუკმაპურის საშოვნელად გადმოგდებული და საქართველოში მომრავლებული ინდუსი, ჩინელი, თურქი, რუსი, რარჯულიც გინდათ, ყველა კაცო. არც არ ვერჩი მე არც ერთი ერის წარმომადგენელს. პირველ რიგში საქართველოში ადგილობრივი აბორიგენი მოსახლეობა უნდა იყოს და აქ საქართველოს მაგის შენახვის საშუალება რომ 3 მილიონმა ადამიანმა ხელის გულზე იცხოვროს. მაგრამ არა ახლა ბიძინაობა და ბაშიაშვილობა და რუსული პასპორტი. Россия родная იმღერეთ ახლა священная наша дорогая და სხვა დაუძახეთ აგენტები. და მე გამოვა ხალხი და იტყვის რომ მადლობა ღმერთს ხო ასეთი და ასეთი არა და ომი ხოა გვარი და ეს ხო მოხდა და ის ხო მოხდა. ამაი გამოშტერებული ხალხის საშველი არცაა და არც უნდა იყოს მე თუ მკითხავ რა. ეგაა ჩემო კარგებო. კი ბატონო, პაკისტანელი დღეს ახლა ძმაკაც ველაპარაკე. და ესე იგი გლოვოს კურიერების 99% გლოვოს კურიერების აბსოლუტურად ყველა არის პაკისტანელი და ინდუსი და ის და ის. ქართველი აღარა. ქართველი ახალგაზრდობაც ახლა მიტინგზეს ვერ აგროვებენ, ხალხს ვერ ხედავთ. პენსიონერები გამოყავთ მიტინგზე. ღმერთო დალოცე ბატონი ბიძინა, გასვენაცვალე მე რა მაგარი კაცი. მოგლეთ ამის თქმა მინდოდა, ესაა ჩვეულებრივი შოუ, ესაა ჩვეულებრივი ისა რა ქვია ანტურაჟები დადგმული ის რაც მომხდარა საქართველოში და რაც ხდება და რაც მოხდება კიდე მომავალში, იმიტომ რომ ასეთი დაბალ დონეზე მოაზროვნე საზოგადოება უკეთეს არ იმსახურებს. ხო, უხადეთ ახლა მადლობა, რომ ომში არ ჩაერთო თურმე ივანიშვილი და კოცობა. ეგ იგივე არის, რომ ადამიანმა, მეორე ადამიანს მადლობა უხადოს იმის გამო, რომ თავს არ იკლავს.
სუიციდს არ ახდენს, ამის გამო უხადეთ მადლობა და მაგრები არიან და ეს არიან და ეს არიან. ბიძინა მიშა ხო არ ბრუნდება. გამზდელ ძაღლს იგი უთქვია კიდო იქიდან რომ 4 წელიაო ესო მზეთ უნახავი ვარო ესო რა ქვია მე ისო არ მინახიაო ხო ეთყობა ისა მე მზია ქეყავს ეგ მეორე იმაში და შოუშვით ვივამეთში და დევებიდან დატყვევებული მზია გამოახსნევიათ ცისკარას და იქნებიან მე და გაანათებს გულს, სულს, ხორცს, ყველაფერს მზია და იქნება ფრიმზია და ფრი მიშა ერთად და გააგზავნეთ მე ამის ყურება. აი ჯიგარი მე საკანში მოვკვდე და ვიმარხო რა უყოთ რომ ცას ვერ ხედავ მზიანს ხო აი მიშიკო და გამოეს დებილი ქალია აგერე და ამნაირი ისინი დაგიწყებენ მე წევლას ლანძღვა ზომბი პატინკა აი მასე უნდა იყოთ ვინც მას იაზროვნებთ და ვინც მას ეფიქრობთ უკეთესი ღირსი არ მიშაზე და ბიზნესზე უკეთესი არ უნდა გეღირსოთ იმით რომ ხართ მაყოფილი ყველაფერი რაც ხდება აი ჩემო კარგებო დაგემშვიდობებით ახლა დავდგომოდეს საშველი ვისურვოთ ეგ ყველაფერი დღეს ისე საინტერესო არის ერთი რაღაცა იცი დღეს ერთ-ერთი ყველაზე დაწყევლილი დღეა 7 მარტი 7 მარტი არის ერთ-ერთი ყველაზე წეული დღე საქართველოს ისტორიაში და რატო არის ყველაზე მეტი წეული დღე იცი ამ დღეს ჩამოათრიეს საქართველოში შევარდნაძე ამ დროს ზუსტად 92 წლის 7 მარტს ჩამოიყვანეს შევარდნაძე და 92 წლის 7 მარტის მერე დღემდე შევარდნაძეა საქართველოში. ხო? ამას ახლა დებილი ვერ გაიგებს. იმიტომ გამოადა იტყვის რომ რამდენი ხანიაო შევარდნაძეო მოვტაო. შევარდნაძეო აღარ არისო. და რაღაც დროის შევარდნაძეზე არისო ლაპარაკიო. ხო, ეს არის ყველაფერი შევარდნაძის სისტემა. სისტემა, ეს ისევე როგორც მონანიებაში არის, რომ სანამდე თქვენ იცავთ ვარლამ არავიძეს, ის მუდამ ცოცხალი არისო. სანამდე მუშაობს შევარდნაძის სისტემა, რომელშიც შერწყმული იყო ერთი მეორის მიყოლებით თემურლენგი, მურმანყრუ, შაჰაბასი, მუსტაფა ლალა-ფაშა, ციციანოვი და მსგავსი დედაძაღლი ადამიანები, ყველა ერთად იყო გამოყვანილი შევარდნაძე. აი ის დღე არის. მაშია საქმე. სანამ ვერ მოვა ხალხი აზრზე, მანამდე არაფერი არ ეშველება. ეგაა ამის თქმა მინდა. დაგემშვიდობებით, ჩემო კარგებო და ხანდახან Facebook-იდან შემოგეხმიანებით, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და ნაკლებად მიაქციეთ ყურადღება ბაშალეიშვილ თუ ბაჩა არ ვიცი, გვარიც ვერ დევიმახსოვრე, გვარს ვინმეს არ ეგონოს, გვარს ვერ ჩოდე რამეს. ამ დებილებზე მაქვს ეს ლაპარაკი დიდი ამ პატარიანაც ყველა. ამ დადგმულ კონცერტებზე. ის რა ხო ის დამავიწყდა ბიზგვინ ის სირი რა ვაკავს ერთი საგანელძე რა ვაკავს ხო იგიც ხوار გაგიღალადა 28000 რო აქვს ხელფასი იმ საპარტნიორო ფონდში. იმასაც მიაქცია ყურადღება თუ არა შეიძლება ისე გაგივიდეს საქმე შეუბედურო ფული რო არ კონდეს არც ეგ ზებრა და პინგვინი აღარ გიერთგულებს ისია შენი საქმე. ყველამ უღალატა ბიძინას, ყველამ გაწირა და შეუძვერით კოლექტიური ნინოჯღარკავებებით უკანალში ბიძინაზე ვინმე რამე არ თქვას. აბა კარგად.